მოგესალმებით. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე. ორქიდეები და არა მხოლოდ. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ულამაზესი და უმშვენიერესი არც თუ ისე ხშირი ორქიდეა საქართველოში, მაქსილარია ტედიფოლია. ქართულად ითარგმნება როგორც მაქსიმალარია წვრილფოთოლა. ასეთი სახელი მიიღო მან თავისი ფოთლების სტრუქტურის გამო. ნახეთ როგორი წვრილი ფოთლები აქვს. არის აი ესეთი ორქიდეა, ეპიფიტი, რომელსაც მიწის, ნუ გრუნტში, ეს თად მიწა არ არის, ეს არის ორქიდეების სტანდარტული გრუნტი, ხავსით, ქერქის ნატეხებით და ტორფით. გრუნტში აქვს ფესვები, მაგრამ გარეთაც აი ასე უამრავი ფესვი გამოიტანა იმისათვის, რომ ჰაერში დაიჭიროს ტენი. აი ესეთი ბულბები აქვს და წელიწადში თითო ბულბაზე ამოაქვს ორი დამატებითი ბულბა. ძალიან ინტენსიურად არის ზრდება, თუმცა საგრძნობლად იგრძნობა ხოლმე და თვალს შეუძლია შეამჩნიოს, რომ ორქიდეა გაიზარდა. ორქიდეამ გაიზარდა ბულბების რაოდენობა. აი შეხედეთ, ეს არის მისი წვრილი ბულბა და ეს უკვე მისი ყვავილი. ეს ორქიდეა მაქვს ალბათ 4 წელი და პირველად იყვავილა ჩემთან, ორი ყვავილი გამოიტანა. წვრილი, აი ახლა თისთან შედარებით გაჩვენებთ როგორი წვრილია. ძალიან ლამაზი და ძალიან არომატული, ესე ძირფასი პარფიუმის სუნი აქვს. სხვა ადგილზე მეკიდა ეს ორქიდეა და რატომღაც არაჩვენებდა დინამიკას და აქ რო გადმოვკიდე, სადაც დილი სხივები ხვდება, აი ასეთი ყვავილები მაჩუქა. აი ეგ ახლა ვდგავარ და ვტკბები ამ ორქიდეის არომატით. როგორც გითხარით, საქართველოში არ გვხვდება ეს ორქიდეა ხშირად. მინახია ასეთივე მაქსილარია ამ ოჯახის ორქიდეებიდან, ყვითელი, წითელი და ეს არის ეგრეთ წოდებული ტიგროვი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემს კოლექციას შემდეგ შევავსებ სხვა მაქსილარიებით. ჯერჯერობით ეს ერთი ცალი მაქვს და როგორც იქნა, მაღირსა ყვავილი და ვარ სრულიად ბედნიერი და მინდა თქვენს გაჩვენოთ. მოვლის პირობების მიხედვით განსაკუთრებულს არაფერს უკეთებ, ისე ვუვლი როგორც ფალენოფსისებს. ფაქტიურად არის ფალენოფსისებთან, აი ესე ცოტა შევიდან და განახებთ. მაგრამ დილის სხივები ხვდება და როგორც ჩანს, მაქსილარიაც ძალიან კარგად გრძნობს თავს დილის აბაზანების, დილის მზის აბაზანების ქვეშ. ორი კვირა უკვე ეს ყვავილი აქვს, ნახოთ რამდენი ხანი გაჩერდება. ძალიან არომატული აქვს თგავა და სასწაულად არომატულია, კარგი არომატი აქვს, არა გამაღიზიანებელი. ზოგადად ზოგორქიდიას აქვს ხომ რაღაც ცნაური გამაღიზიანებელი არომატი და ამას არ აქვს ესეთი. ახლა ვეცდები რომ უფრო ახლოს მივიტანო. აი ულამაზესი ყვავილები აქვს, ძალიან მომწონს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი კოლექცია გამდიდრდება მომავალში სხვა ორი დანარჩენი მაქსილარითაც. ასე რომ მეგობრებო, ძალიან ბედნიერი ვარ. მოვლის შესახებ სტატია უკვე არსებობს ქართულ ენაზე. გაიცანით. დროებით და დაგიბრუნდებით სხვა საინტერესო ორქიდეასთან ერთად.